გამარჯობა. მედიის და ტელეხელოვნების კოლეჯი აგრძელებს გადაცემათა ციკლს პროფესიული კოლეჯების შესახებ. დღეს კიდევ ერთი მრავალპროფილური კოლეჯის სპექტრის შესახებ მოგიყვებით. მოდი ვნახოთ ჩვენი გუნდის მომზადებული პატარა საინფორმაციო სიუჟეტი. შემდეგ კი გავესაუბრებით სპექტრის სტუდენტებს. სივრცე, სადაც ტრადიცია და ინოვაცია ერთმანეთს ხვდება, ეს კოლეჯი სპექტრია. სპექტრი პროფესიული განათლების მიმართულებით ერთ-ერთი ყველაზე ძველი სასწავლებელია საქართველოში. მისი ისტორია სათავეს 1922 წლიდან იღებს. საგანმანათლებლო დაწესებულების ძლიერი მხარეებია საუკუნოვანი გამოცდილება და მუდმივი განახლება. სასწავლო პროცესი ორი ძირითადი მიმართულებით, ინჟინერიისა და ხელოვნების ხაზით მიმდინარეობს. კოლეჯი ახორციელებს 7 დარგის პროფესიულ პროგრამას, მათ შორის მშენებლობის, ენერგეტიკის, მასალათმცოდნეობის, ტრანსპორტისა და ინფორმატიკის მიმართულებებით. ხელოვნების მიმართულების პროგრამებიდან კი სტუდენტებს შეუძლიათ დიზაინი და სახვითი ხელოვნება შეისწავლონ. ინოვაციების დანერგვა კოლეჯის პრიორიტეტია. სასწავლებელი თანამშრომლობს 100-ზე მეტ პარტნიორ კომპანიასთან. 2023 წელს გაიხსნა ახალი სასწავლო ცენტრები და საწარმოები ისეთ ბრენდებთან პარტნიორობით, როგორებიცაა Caterpillar, Grohe, Euromasteri და Borusankat საქართველო. სტუდენტების განკარგულებაშია 24 თანამედროვე აღჭურვილი კაბინეტ ლაბორატორია, 12 სასწავლო სახელოსნო და 3 ინოვაციური ტექნოლოგიების ლაბორატორია. საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს, კოლეჯ სპექტრსა და კომპანია Euromasters შორის გაფორმებული საჯარო კერძო პარტნიორობის ხელშეკრულების ფარგლებში 2023 წელს კოლეჯს შეემატა წყალარინების სისტემების ექსპლუატაციის ახალი საწარმო, რომლის ბაზაზე დუალური ტიპის სწავლება მიმდინარეობს. კოლეჯში სწავლა ფინანსდება სახელმწიფოს მიერ. თბილისის გარდა 2024 წლიდან სპექტრის ფილიალი საჩხერის მუნიციპალიტეტშიც ფუნქციონირებს, რომელიც სტუდენტებს მოკლევადიან მომზადება-გადამზადების პროგრამებს თავაზობს. ეს პროგრამებია შედუღება, ელექტროორგანული შედუღება, ელექტროობა, ხის მხატვრული დამუშავება, დურგალი ავეჯის კონსტრუირება. კოლეჯის მთავარი მიზანია 21 საუკუნის მოთხოვნების შესაბამისი კვალიფიციური პროფესიონალების მომზადება და კურსდამთავრებულთა დასაქმების მაქსიმალური ხელშეწყობა. საბაზო განათლების მქონე პირთათვის გათბობის, ჰაერის კონდენსირებისა და სამაცივრო სისტემების მომსახურება, სახვითი ხელოვნების სპეციალისტი, ელექტროობა, შედუღება, სრული ზოგადი განათლების მქონე პირთათვის, front-end development-ი, გათბობის, ჰაერის კონდენსირებისა და სამაცივრო სისტემების მომსახურება, კომპიუტერული ქსელი და სისტემები, შედუღება, ელექტროობა, სახვითი ხელოვნების სპეციალისტი, რკინა-ბეტონის სამუშაოთა შესრულება, აზომვით ტოპოგრაფიული სამუშაოს შესრულება, შრომის უსაფრთხოებისა და გარემოს დაცვითი ტექნოლოგიების სპეციალისტი, საავტომობილო გზების მშენებლობა. მე ანა განევი ვარ, მედიის და ტელეხელოვნების კოლეჯის სტუდენტი. სიუჟეტში მოკლედ მიმოვიხილეთ კოლეჯ სპექტრის პროგრამები. უფრო დაწვრილებით კი მათ შესახებ მისი სტუდენტები, ნინო ღარიბაშვილი და ილია უგრეხელიძე მოგვიყვებიან. გამარჯობა, მადლობა რომ გვეწვიეთ. ილია, რომ გითხრათ, საიდან გაიგეთ კოლეჯ სპექტრის შესახებ? პირველადი პროფესიით ვარ ეკონომისტი, მაგრამ სულ მაინტერესებდა ელექტროობა. აქედან გამომდინარე მოვეწიე სოციალურ ქსელებში და წავაწყდი კოლეჯ სპექტრს, რომელსაც ჰქონდა საკმაოდ კარგი გამოხმაურებები და აქედან გამომდინარე შევაჩერე არჩევანი კოლეჯ სპექტრზე. ძალიან მომწონს ცოდნა და გამოცდილება, რასაც ვიღებ კოლეჯ სპექტრიდან ამჟამად. კოლეჯ სპექტრში ვარ დასაქმებული რამდენიმე წელია უკვე, ვარ ფილოლოგიის კათედრის თანამშრომელი და ძალიან მომწონდა შრომის უსაფრთხოების და გარემოს დაცვის ტექნოლოგიების სფერო და გადავწყვიტე, რომ გამხდარიყავი სტუდენტიც და შემესწავლა უფრო სიღრმისეულად. ასე რომ ახლა ვარ შრომის უსაფრთხოების და გარემოს დაცვის ტექნოლოგიების პროგრამის სტუდენტი. ილია, რომ გითხრათ, რა სწავლობთ ახლა და რა შედის ამ პროგრამაში კონკრეტულად? ვსწავლობ, რაც უკავშირდება ელექტროობას და ძაბვას და ასევე უსაფრთხოების საკითხებს. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ახსენა ილიამ, უსაფრთხოება. მე როგორც ვიცი, თქვენ სწავლობთ შრომის უსაფრთხოებას და რომ გითხრათ კონკრეტულად რას მოიცავს ეს ყველაფერი?
პროგრამა შრომის უსაფრთხოება და გარემოს დაცვის ტექნოლოგიები მოიცავს როგორც ძირითად მოდულებს, აგრეთვე ზოგად მოდულებს, ელექტროობა ახსენა ბატონმა ილიამ და ელექტრო და სახანძრო საფრთხეები, შრომის უსაფრთხოების მენეჯმენტი, საქართველოს ორგანული კანონი შრომის უსაფრთხოების შესახებ, წყლისა და ჰაერის დაბინძურება, რისკებისა და საფრთხეების შეფასება, კონტროლი, ფსიქოლოგიის საფუძვლები და კიდევ მრავალი სხვა საინტერესო. რა ხანგრძლივობის არის ეს პროგრამები, რომლებზეც სწავლობთ? ჩვენი პროგრამა ელექტროობა არის 11 თვიანი, რაც მოიცავს პრაქტიკულ და თეორიულ სწავლებებს. პროგრამა შრომის უსაფრთხოების და გარემოს დაცვითი ტექნოლოგიების სპეციალისტი არის 18 თვიანი, რომელიც გაწერილია 2 წელზე. თეორიული ნაწილის შემდეგ არის პრაქტიკული ნაწილი და შემდეგ გახვდები შრომის უსაფრთხოებისა და გარემოს დაცვითი ტექნოლოგიების ექსპერტი. ილია, პრაქტიკული სამუშაო არის თქვენი პროფესიის უმნიშვნელოვანესი ნაწილი. რა დრო ეთმობა ამ პრაქტიკას და რა არის ის, რაც ყველაზე მეტად მოგწონთ? პრაქტიკას ეთმობა ძალიან დიდი დრო. კოლეჯს გააჩნია თავისი უახლესი ლაბორატორია, სადაც არის ყველა ის ხელსაწყოები, რითიც შეგვიძლია სტუდენტებმა ვისწავლოთ. მაგალითად, პრაქტიკულ სამუშაოში ხშირად გვიწევს ფარის დაშლა აწყობა, თუ როგორ გავიყვანოთ დენი, გაყვანილობის სწორად დაგეგმა, ნახაზების შედგენა და ასევე ამ ნახაზების რეალობაში მოყვანა. ასევე კოლეჯ სპექტს აქვს გაფორმებული ერთ-ერთ კომპანიასთან მემორანდუმი, სადაც გავდივართ პრაქტიკულ სამუშაოებს, ესე რომ ვთქვათ, ანუ პრაქტიკას 4 სტუდენტი, აქედან 2 ვართ ელექტრიკოსი, 2 სამაცივრე განყოფილებაში სწავლობს. პირველ კურსზე გავდივართ თეორიულ საგნებს და ზოგად მოდულებს. მეორე კურსიდან დავიწყებთ პრაქტიკულ ნაწილს, რასაც გავივლით რეალურ საწარმოებში, ინსტრუქტორების სადამხედველობის ქვეშ. შევაფასებთ რისკებს, უსაფრთხოების ზომებს, პრევენციულ ღონისძიებებს გავატარებთ და პრაქტიკული ნაწილი ყოველთვის უფრო მეტად საინტერესოა და ძალიან დიდი მოლოდინები მაქვს მეორე კურსის და ამ პრაქტიკული ნაწილის. საგანმანათლებლო დაწესებულების გარდა კოლეჯი არის აგრეთვე სოციალური სივრცე. რა მოგცათ განათლების გარდა კოლეჯმა? როგორც სტუდენტმა შევიძინე ძალიან ბევრი მეგობარი, რომლებსაც გვაქვს საერთო ინტერესები, საერთო სფერო. გარდა ამისა, ეწყობა როგორც შიდა, ასე გარე აქტივობები, პრეზენტაციები, ექსკურსიები, რაც გვაძლევს საშუალებას უფრო მეტად სოციალურები გავხდეთ ერთმანეთისთვის. როგორ უყურებთ დასაქმების პერსპექტივას და როგორ გეხმარებათ ამაში კოლეჯი? სწავლასთან პარალელურად მე მუშაობ. ელექტროობა მოთხოვნადი პროფესია და აქედან გამომდინარე არავის არ უნდა გაუჭირდეს მუშაობის დაწყება სწავლის დამთავრების შემდეგ. ჩვენი სტუდენტების 90%-ზე მეტი საქმდება ვაკანსიების ძებნის გარეშე და ხშირი შემთხვევა იმის, რომ თვითონ პროფესორებსაც ურეკავენ, რომ ხომ არ გყავთ შრომის უსაფრთხოების მენეჯერი, რომ გამოგვიგზავნოთ და თითქმის ყველა, ვისაც სურვილი აქვს, ყველა დასაქმებულია. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა რომ გვიყურეთ მომავალ შეხვედრამდე.